ამ მრჩეულთა სიებში მიწერილი ადამიანები და გარდაცვლილები. სიების დაზუსტების კომისიის კარდაკარის პროგრამის ავალე სამუშაოები დასრულებულია. კომისიაში უკვე მოქალაქე და განცხადების იდენტიფიკაცია მიმდინარეობს. ამ დროს მისამართებზე მიწერილი დაუდგენელი პირები და გარდაცვლილები კვლავ აქტუალური პრობლემაა. კომისიაში ამბობენ, რომ ასე დროს მოქალაქეებს შეუძლიათ 15 ივლისამდე განცხადება დაწერონ, თუმცა არავინ იცის, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი მოქალაქე არ იმყოფება ქვეყანაში და განცხადებას ვერ წერს. ჩხაიძეების ოჯახში მისამართზე 6 სულია დარეგისტრირებული, თუმცა საარჩევნო სიაში გაცილებით მეტნი აღმოჩნდნენ. ჩხაიძეებთან საარჩევნო სიებთან დაკავშირებით რამდენიმე დღის წინ იყვნენ. მისულს არც ლურჯი კეპი ეხურა და არც აქ აღალ დაეჭირა. ამიტომ ოჯახი დანამდვილებით ვერ ამბობს, სიების დაზუსტების კომისიიდან იყვნენ თუ არა. მიწერილები იყო ხალხი, ვინც 98-ში აქედან პრინციპ ჩვენ რო ვიყიდეთ ეს სახლი გაუშვით 98-ში ეს ხალხი, ეს ორი ჩაკალოვები ცოლქმარი და მათი შვილები. და ვიღაც კიდე საროიანი, რომელსაც საერთოდ არ ვიცნობ. სიების დაზუსტების კომისიიდან დანამდვილებით იყვნენ გორგასლის ქუჩაზე, სადაც გარდა იმისა, რომ ერთ კაცზე დამატებით 4 კაცია მიწერილი, სხვა პრობლემაც დაფიქსირდა. ჩვენთან არის 12 ოჯახი. მიწერილია ბინა ნომერი 13. არ არსებობს ბინა ნომერი 13. როგორ, რანაირად? ну а сული хаоси გახავთ. ფონჭალის ზემო დასახლებაში, კერძოდ კი ლომინაძის 16 ნომერში მისამართზე ჩაწერილები არიან ათეულობით წლის წინ გარდაცვლილები. დასახლებაში კარდაკარის წარმომადგენლები არ უნახავთ. აშალოვი ნური. რა არის რამდენი ხანი? ჩემ ძმარი. პატანა? ჩემ ძმარი. და გარდაცვლილია. კი, კი, რამდენი ხანია? აშალოვი ალი. ესე რა არის? სიების დაზუსტების კომისიაში აცხადებენ, რომ კარდაკარის საველე სამუშაოები უკვე დასრულებულია. მიმდინარეობს მოქალაქეთა განცხადებების იდენტიფიკაცია. არის შემთხვევები, როდესაც კონკრეტულად მოქალაქეები აცხადებენ, რომ მასთან რეგისტრატორი არ იყო, თუმცა ჩვენ ყველა ამ კატეგორიის გადამოწმების შესაბამისად, ესე ვთქვათ, დავადგინეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ რეგისტრატორები იმყოფებოდნენ გარკვეულ კორპუსში, შეიძლება კონკრეტულ ბინებში, იქიდან გამომდინარე, რომ მოქალაქეები არ არიან ან იმ დროისთვის არ იმყოფებოდნენ, ვერ მოხდა მათთან კონტაქტის დამყარება. კომისიაში ამბობენ, რომ სიებთან დაკავშირებული პრობლემების შესახებ მოქალაქეებს შეუძლიათ 15 ივლისამდე მიმართონ. სხვა შემთხვევაში კომისია რეაგირებას ვერ მოახდენს.